მილიონები, რომელიც ბიუჯეტიდან წაიღეთ, გიორგი. ჩვენ გაჩვენებთ საქართველოს ხელისუფლების საიდუმლო საბუთებს. საბუთებს, რომელიც ადასტურებს, რომ უცნობის სიძეს უკვე დასაჭერად ამზადებდნენ და თაღლითობის მთელი სქემა ძალოვანებს გაშიფრული ჰქონდათ, როდესაც ყველაფერი პირიქით დატრიალდა. კანონის დარღვევით უცნობის სიძის ანგარიშებზე ბიუჯეტიდან ჩარიცხული ფული და სატელეფონო ზარებით ჩაწყობილი საქმეები. ეს თქვენი კამერაა? უჰუ. არ გენდობით ხომ აქ უფლება? ევა პირველისა და სკანდალური ნოდარის მიერ საგანგებოდ მომზადდა სიუჟეტი, სადაც აქცენტი გაკეთდა გიაგა ჩეჩილაძისა და მისი ოჯახის დისკრედიტაციაზე. ევა პირველის ჟურნალისტი რამდენიმე კვირის განმავლობაში ყველანაირი მიუღებელი ხერხით ცდილობდა ამცრო სიუჟეტის შეკვრას, არ ერიდებოდა სახლებში შევარდნასა და თვალთვალს. 40-წუთიანი ინტერვიუ, რომელიც გიორგი შარაშიძემ საკუთარი კამერითაც გადაიღო, სრულად ჩაუვარდა სიუჟეტის ავტორს, რადგან წლების წინ აღნიშნული თემა სწორედ გიორგი შარაშიძემ გახადა საჯარო და ისაუბრა სავარაუდო კარტერულ გარიგებაზე. ამიტომ ეთერში ინტერვიუდან მხოლოდ 3 წამი გავიდა. ჩვენ განახებთ რეალობას, თუ როგორი იყო ინტერვიუ და სად არის სიმართლე. 186,999 ლარი. კი ბატონო. წინასწარი იქნა თუ არა გადმორიცხული ფრეს არანიშზე, იმის მიუხედავად, რომ ჯარიმა გქონდათ დაწესებული შეუსრულებელი ვალდებულების გამო. ტყვილია და იცით რომ ტყვილია. მაგრამ ის მაინც გაიგე, რომ ყადაღები მადევს, ანგარიშები გაყინული მაქვს 6 წელია, პირადი ანგარიში არ გამოჩნია, სახლი დავკარგე. ეს მაინც გაიგე და მიხვდი, რომ სხვარავე მაინც მოიგონე, იმას კი ნუ იგონე, რომ ფული ავიღე. და მე ეგ თემები თქვენთან გაშლილი მაქვს პირდაპირ ეთერში, ასე ვთქვათ, ნინო ჟიჟილაშვილთან, ხალბატონ გრიგოლიასთან, მაშინ თქვენი ჯგუფი იქ არისო, თორე აუცილებლად სხვა ტელევიზიაში მივიდოდი. ჩამოვაყალიბე, ექსკლუზივი მოგეცით, ყველა დეტალებზე ვისაუბრე, ყველა საბუთი მოგაწოდეთ. აი ესეთი რაღაც ფარატინა კი არა, ბეჭედ დარტყმული ოფიციალური საბუთები. მოგაწოდეთ, თქვენ ნახეთ, ყველაფერი გაეცანით. თქვენი ტელევიზია მაშინ არისო, ესეთი სახე არ ქონდა თქვენ ტელევიზიას. თქვენზე იმხელა შეცდომა დაუშვი, მე მოვედი თქვენ ტელევიზიაში, როგორც ობიექტურ ტელევიზიაში და ჩემ თავს ვერ პატიობ მაგას, რომ აი ესე შემეშალა რა. მოხვედი რაღაცა 6 წლისიანდელ ამბავს. აი ინგა გრიგოლიას მოუყევით ეს ყველაფერი და გეტყვით, როგორი არასამართლიანი, სამარცხვინო და არასერიოზული იყო დღევანდელი თქვენი აკმოსვლა ამ კითხვებით. თქვენივე ყოფილ დირექტორს, რომ მან სრული სიმართლე იცის. ხე რატო დაკარგეთ ესე სახერო, მოდიხართ და აი ამაზე გინდათ ააგოთ რაღაც სკანდალი, რომ ვიღაცამ ფარველობდა. ნუ თქვენი მაყურებელის დაგცინებთ. პრემიებიც არ იქნება, ბონუსებიც არ გექნებათ. აი ესე ჩავარდნილ რეპორტაჟზე ხდები. ინტერვიუს განმავლობაში ჟურნალისტმა არაერთხელ მიუთითა რესპოდენტს დოკუმენტებში პირადი ცხოვრების შესახებ ინფორმაციის არსებობაზე, რითაც ცდილობდა გიორგი შარაშიძისგან მიეღო სასურველი პასუხები. პირველი რისი ჩვენებას თქვენთვის მინდოდა იყო ეს დოკუმენტი. იცოდით, რომ უსაფრთხოების სამსახურში თქვენზე დოსიე ინახებოდა. ეს ფაილები არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან და ამ ფაილებში მხოლოდ თქვენ არ ხართ ნახსენები. ამ დოკუმენტის მიხედვით ხდება ცნობილი, რომ თქვენ იყავით თვალთვალის ობიექტი. რა გავაკეთო, არ ვენდობი თქო ამას და როგორ მოვიქცე ხა? არ ვენდობი აი ამ ფარატინა ქაღალდს. არვენდობი, რომელიც თქვენ გაქვთ აკრეფილი სავარაუდო თორში. როგორც ხედავთ, არც ერთი მათი პროვოკაციული კითხვა პასუხგაუცემელი არ დარჩენილა, რის შემდეგაც გიორგი შარაშიძეს აღელვებულმა და არაპროფესიონალმა ტევე პირველი ჟურნალისტმა განზრა ხანგაუაზრებლად გადასცა საქმის ფიგურანტი, სხვა ადამიანების პირადი ცხოვრების ინფორმაციის შემცვლელი დოკუმენტები. ძალიან დაიბენით ხა უკვე. მე მესმის, იმიტომ რომ ძართულია დავალების შესრულება. ამ დოკუმენტში, რომელიც პირადად ნოლიდან რომ უნდა არის, ყველა სხვა დამიტოვებთ ამას, თქვენ დაბეჭდილთ უცლებს, დამიტოვებთ. მეორე ნაწილი შემიძლია დაგიტოვოთ. დამიტოვოთ. არ ბრაზდები, არ მითხარი, რატო ბრაზო? ეხლაც არ ვარ გაბრაზა. სუსის გამოძიების ობიექტი იყავი. მას ლევს აბუთებს თუ არა? არ გიტოვებთ. აი, ხედა, ერთი ძახი და მეორე საკეთებ. აი, აჰა, გიორგი, ეს ჩემი არის. მაძლევ თუ არ მაძლევ? ესეთ ამას არ უნდა გაძლევდე, იმიტომ რომ მე მარა კოლეგიალურად ხომ მაძლევ. რომელი ნაწილი გაინტერესებს თქვენს? საერთოდ არ მაინტერესებს, შენ პირდი მოგცემოდა, მომცემ თუ დაპირებას არ ვღო. ამას მაინც ეთერშიც ნახავდა, რა მნიშვნელობა? მადლობა. მადლობა საჩუქრისთვის. მადლობა საჩუქრისთვის. ხო, მე მაინც მიპასუხო. როგორც ჩანს, ჟურნალისტი გვიან მიხვდა თუ რა ჩაიდინა და ეცადა გიორგის შარაშიძესთან ვაჭრობას, რომ არ გამოეაშკარავებინა მისი ეს უკანონო ქმედება და სანაცვლოდ სიუჟეტის არ გაშვება სპირდებოდა,
რაზეც რა თქმა უნდა უარი მიიღო, რადგან არც გიორგი შარაშიძეს და არც გია გაჩეჩილაძეს საზოგადოებისგან დასამალი არაფერი აქვთ. მნიშვნელოვანია გაირკვეს გადაცემული დოკუმენტების წარმომავლობა. სავარაუდოა, რომ ტევე პირველი პირადი ცხოვრების შესახებ ინფორმაციებით სხვა უამრავ ადამიანს აშანტაჟებს. ეს ხომ მათი ხელწერაა.